საქართველოს თეატრალურ საზოგადოებაში ლაშა ჩხარტიშვილის ბლოგის შექმნიდან 10 წლის თავისადმი მიძღვნილი ღონისძიება გამართა. 10 წლის განმავლობაში ბლოგს 2 მილიონამდე მკითხველი სტუმრობდა, რომელიც კრიტიკოსის მოსაზრებას თანამედროვე ქართულ თეატრში მიმდინარე შემოქმედებით პროცესებზე და პრობლემებზე ეცნობოდა. ლაშა ჩხარტიშვილის ბლოგის იუბილესთან ერთად ახალი ქართული ვებგვერდის პრეზენტაციაც გამართა. ელექტრონული პორტალი Theatre Life G, რომელიც ქართული თეატრის კრიტიკოსების სხვადასხვა წლებში შექმნილ კრიტიკულ და თეორიულ წერილებს აერთიანებს. პრეზენტაციის დასასრულს კი ლაშა ჩხარტიშვილს ვასილ კიკნაძის სახელობის ჯილდო გადაეცა. ეს არის ქართული თეატრის ელექტრონული არქივი, რომელზეც თავმოყრილია ყველაფერი თეატრის შესახებ, მათ შორის სხვადასხვა ეპოქის, და ვფიქრობ, რომ ეს იქნება ძალიან დიდი სტიმული მომავალი თაობისთვის, რომ მათ იოლად და კომფორტი იქნება ამავდროულად იოლად მოიპოვონ სრული ინფორმაცია ქართული თეატრის შესახებ. გარდა ამისა, ვებგვერდზე განთავსებულია დრამატურგია, ისეთი მასალები, რომელიც ჯერ არ ყოფილა დაბეჭდილი არსად, და მათ შორის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ თანამედროვე ქართულ თეატრზე სრული ინფორმაციის მოძიება შეგვიძლია. რაც შეეხება პრემიას, ვასილ კიკნაძის სახელობის ჯილდო, ეს ჩემთვის არის ძალიან დიდი პატივი და ძალიან დიდი პასუხისმგებლობა, იმიტომ რომ ვასილ კიკნაძე იყო ქართული თეატრობნეობის ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული წევრი, რომელიც იყო სახე ქართული თეატრობნეობის, კრიტიკის, სათეატრო კრიტიკის, და მე ვიყავი მისი სტუდენტი, მისი მოწაფე, მის სახელოსნოში მივიღე მე ეს პროფესია და მინდა რომ ღირსეულად ვატარო ეს ჯილდო. პორტალი Theatre Life G მოიცავს თანამედროვე ქართულ, უცხოურ და კლასიკურ დრამატურგიას, ისტორიასა და კრიტიკას. გეტყვით, რომ ქართული თეატრის ელექტრონული არქივი პერიოდულად ახალი სტატიებით განახლდება. პრეზენტაციას სხვადასხვა თეატრის მსახიობები, თეატრმცოდნეები და კრიტიკოსები დაესწრნენ. ლაშამ გააკეთა და თელმა ამ ჯგუფმა გააკეთა საქართველოს თეატრის ისტორია. აკეთებს, ინახავს, იმიტომ რომ რაც შეიძლება დაიკარგოს და თქო ის ხანძრის დროს ან რაღაცა უბედურებით, ეს შემიდაკიდება. ამას გარდა სხვა როდესაც მარტო ქართული პრესაში იბეჭდება რაღაცა და სხვა როდესაც მსოფლიო ქსელის, ანუ ამას შეუძლია რომ ეს, ანუ ლაშამ ეხლა გააკეთა არა ქართული თეატრის საქმე, ქართული ხელოვნების ისტორიის საქმე. რა თქმა უნდა, მინდა მივლოცო ბატონ ლაშა ჩხარტიშვილს ამხელა წარმატებას, გამარჯვებას. ეს არის ძალიან დიდი და ბედნიერი დღე ყველა რეჟისორისთვის, თეატრისთვის, მსახიობებისთვის. მე ვისურვები, რომ ასეთი დღე, ასეთი საინტერესო რამ კიდევ ბევრი და კარგი ხდებოდეს ჩემს ქვეყანაში და ჩემს პროფესიაში. პირველ რიგში ულოცავ ლაშას და ულოცავ ქართულ თეატრს ამ საიტის შექმნას, იმიტომ რომ გუშინ გავეცანი ამ საიტს და უკვე ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაციები დაიდო და კარგი იქნება, რაც უფრო მეტი ინფორმაცია დაიდება და რაც უფრო მეტი მკითხველი გაუჩნდება ქართულ თეატრს, ერთია მაყურებელი და მე მაინც ვფიქრობ, რომ ინტელექტუალური თვალსაზრისით რომ გაიზარდოს ქართული თეატრი, უნდა ყავდეს მას კაი მკითხველი. ძალიან მომეწონა ის თვითონ ფაქტი, რომ ლაშამ თვითონ გადაიხადა თავი ბლოგის იუბილე, მე მგონი ასე რაღაც არ მომხდარა. ჩვენ ყველა ვართ ამ ბლოგის მკითხველები წლების განმავლობაში. ძალიან მნიშვნელოვანი იყო მართა ეს წამოწყება, ფიზოლაში მას აღნიშნავა, ბევრი ადამიანი აყვამას, ეყოლება დარწმუნებული ამ კითხველი, იმიტომ ქართულ თეატრს რადგან წავს მაყურებელი, მას ეყოლება მის შესახებ კითხველის და ეს მართა გულოცავ არა მარტო ლაშას, არამედ საერთოდ ქართულ თეატრს დღევანდელ დღეს. ქართული თეატრის ელექტრონული არქივის შექმნის აუცილებლობა სათეატრო წრეებში კარგახანია დღის წესრიგში დგას. პორტალი თეატრის მოყვარულების, თეატრით დაინტერესებული მაყურებლისა და სტუდენტებისთვის შეიქმნა, რომლებიც თეატრს და მასთან მომიჯნავე დარგებს იკვლევენ. გეტყვით იმასაც, რომ საიტი მომავალში ორენოვანი გახდება და ქართულ თეატრს პოპულარიზაციას გაუწევს.